ბოთლთან შედარებით ცოტა მოიკოჭლოს, არა? ძალიან მძიმე არის. ჩამოხტა. ოთო ექსკლუზიურად შენთვის. ჭაჭაზე ექსკლუზიურად ვინმეს რამე დაუწერიათ თქვენ თუ ის. <laughs> სპეციალურად შენთვის. მადლობა უწყვეტი მხარდაჭერისთვის. საფერავ 2022. ოთო, გილოცავ შენს დღეს. ჩვენი ურთიერთობა როგორც კარგი ღვინო წლებთან ერთად უკეთესი ხდება. ოთო, ექსკლუზიურად შენთვის. შენს ახალ წამოწყებებს გაუმარჯოს. პრემიუმ ჭაჭა. ახასიათებს მსუბუქი და საოცრად ელეგანტური გემო. ვიზუალურად ნამდვილად ეგეთი არის. რამდენი კილო იქნება? 8. პასპორტ, საფერავ, ექსკლუზიური, ლიმიტირებული. ჭაჭა პასპორტით გიყიდია. Single cask, ერთ კასრში დაძოლებული ჭაჭა. საფერავი გამოირჩევა ფერის ინტენსივობით და მაგიტო ქვია საფერავი. ღვინო, ბრენდი, ჭაჭა. რაღაცა იგი ბომბა შეგრძნება აქ. ძალიან დამრავს ეს. ოთო, გილოცავ შენს დღეს. ჩვენი ურთიერთობა როგორც კარგი ღვინო წლებთან ერთად უკეთესი ხდება.